მოვა ჩემს ადვოკატს მოვიწვი სტუდიაში სალომე ჯანუაშვილი, რომელიც სასამართლო პროცესიდან მოდის ახლა და მე არ ვიცი რა მოხდა იმ სასამართლო პროცესზე, სადაც დაჭერილი იყო, მოკლედ დაჭერილია მოკლედ ადამიანი, ვინც ჩემზე ძალადობდა ამდენ წლის განმავლობაში. მეც ახლა პირველად მოვისმენ, მოგვიყევით სალომე, რა ხდებოდა სასამართლოზე, რა მიუსაჯეს და რა განვითარება ექნება მაგალითად ჩემს ამბავს. მე შინოდეს მე იმის რომ ყველაზე მაქსიმუმი რამდენია 2 წელი, ხო? დაუშვათ რომ 2 წელი როდესაც გავა, შეიძლება მე დავდგე კლავ იმ საფრთხის წინაშე რომ ქუჩაში ვეღარ გამოვიდე, შეშინებული? გამარჯობათ, მოგესალმებით. მოგესალმები ინგა, თქვენს სტუმრებს მოგესალმები. მოდი დავიწყებთ ჯერ ფაქტებიდან და მერე გადავიდეთ ამ ნაწილზე, რომელთაც თქვენ დაასრულეთ საუბარი. ბრალი წარედგინა ორი მუხლით, ეს არის მუქარა და ადევნება. და პროკურატურამ მიმართა სასამართლოს ახვეთი ღონისძიების სახით პატიმრობის გამოყენებაზე და თავის შუამდგომლობაში უდიდესი ნაწილი დაუთმო იმის ახსნას სასამართლოსთვის, რატომ უნდა იყოს ეს ადამიანი იზოლირებული საზოგადოებისგან და პირველ რიგში თქვენგან, რომ რეალურად მისი გარეთყოფნა და ამ ეტაპზე თქვენთან ურთიერთობა არის თქვენთვის საფრთხის შემცველი. თავისი არგუმენტების შემდეგ უკვე დაცვის ჯერზე როცა მიდგა საქმე, თავად ბრალდებულ მაითხოვა სიტყვა და სასამართლო საკმაოდ ცვლად წარუდგინა თავისი პოზიცია. და ძალიან კარგი იყო ეს, იმიტომ რომ სასამართლომ თავად მოისმინა ის, როგორც თქვენ ხმარობთ ხოლმე განმარტებაში, ბოდვა, რაშიც ამ ადამიანმა 5 წლის განმავლობაში გაცხოვრათ. ის განმარტავს, რომ ითხოვს ბავშვის ნახვას, რომელიც არ არსებობს ბუნებაში. არ არსებობს ბუნებაში. კონკრეტულ ფაქტებს ასახელებს, აი პროფილში მაგალითად ბძანა რო 2013 წელს ბძანდებოდით პროფილში სტუმრად მიწვეული მის შვილთან ერთად, როდესაც არ არსებულ შვილთან ერთად თამართან, როდესაც თქვენ მაიას შეკითხვაზე განმარტეთ, განმარტება მიეცით, რომ მე კი არ მინდა შერიგება მასთან, მაგრამ ბავშვს ისე უყვარს, რომ შეიძლება სხვა გზა არ მქონდეს. ინგა, მარიამთან ერთად იყო ერთადერთხელ 2008 წელს სტუმრად. მარიამი მას შემდეგ პროფილში სტუმრად არ ყო. მარიამზე არ არის საუბარი, აქ არის საუბარი ვიღაც არ არის. აქედან გამომდინარე, ვიხსენებ ახლა, არც ერთ ოჯახის წევრთან, არც ერთ არანაირ შეხება რო არა აქ, არავისთან ერთად. თუ ოდესმე ინგა სტუმრად ყოფილა პროფილში, ყოფილა მარტო. კი, თქვენ თუ იმაზე საუბრობთ, რომ ხა ის ადამიანი ბოდავს, ამაში აბსოლუტურად გეთანხმებით, იმიტომ რომ შეიძლება ხო შეიძლება ბავშვთან ერთად ყოფილიყო და მას ეთქვა რომ აი ეს არის ჩემი შვილი, არა. ბოლო პროფილში ინგა იყო პუდელთან ერთად სტუმრად. ფაქტოს ეს გადაცემა, ხო? ამასთან ერთად ასახელებს ადამიანებს, რომელთან ერთადაც თქვენ თანაცხოვრების პერიოდში აუცილებლად ხაზს გაუსვამთ და თქვენ მისი განმარტებით თანაცხოვრობდით იმ ბინაში, რომელშიც დღეს ცხოვრობთ. ოღონდ ადამიანებს ასახელებს, რომელთანაც თქვენ ჰქონდათ ურთიერთობა და ყველაზე ჩემი შეფასებით მე მას ყველაფერს უსმენდი, არა მარტო მე იქ იყო მოსამართლეს და მას ყველაფერს უსმენდა, მაგრამ ყველაზე შემაშფოთებელი რაც დავინახე ამ ყველაფერში, არა როგორც იურისტ პარლამენტში, როგორც ჩოლებმა მსმენელმა მოქალაქემ ადამიანმა, რომელსაც გარკვეული უნარები გამოჩნია შევაფასო ვიღაცის მონაყოლი, ეს ადამიანი ამას კი არ იგონებს, ეს ადამიანი ამაში ცხოვრობს. რასაც ყובה ის ცხოვრობს ამის, ეს გამოვლილი აქ მას კიდე უფრო საშეშე. აი ეს არის ყველაზე უფრო შემაშფოთებელი, რამაც მე ყველაზე ძალიან შემაშფოთა, ის რომ რაღაცა არასწორდი და რაღაცა ტყილებს იგონებდეს, რაღაცა კონკრეტული მიზანი ქონდეს და ამისთვის ტყილი, ამისთვის ტყილით მოდიოდეს რაღაცა მიზანში, არა მიზანი არა, ეს ამითი ცხოვრობს. ის ცხოვრობს მას ჯერ არ უყავს თამარი შვილი, რომელსაც თქვენ არ ანახებს და რაღაც გარკვეული მისი შვილია, მისი გვარია. და ამის დამადასტურებლად კიდევ ერთხელ არგუმენტად იშველიებს თქვენ შოუს, როდესაც კი ბატონო, გვარად ფოტო წარმოადგენა არ არსებული ბავშვი. არა, ნუ რა თქმა უნდა არაფერი წარმოუდგენია და ამ შოუზე იძახის, რომ როდესაც მაიამ კითხა ინგას თუ ბავშვი რა გვარი იყო, მან განაცხადა რომ იყო მისი გვარი. გასაგები. და სალომე, საფრთხე, აი მე ეს კითხვა მერე მინდა რომ დავსვა სტუდიაში. საფრთხე დაუშვათ ამ შემთხვევაში, რომელიც, რომელზეც ვსაუბრობ მე.
Ամդինը դվար մետացուլի, այմ խոլապրիս մոսմենի շեմդեք, թխերոգործ ադոկատեր, ոգոր պիքրովտ, իմ իզգանրով ադամիանի գամովար աղաց պերիոդի շեմդեք, դա ադամիանի ռոմեից ամդկիցեպս առարսեպուլ իստորիաս, խելսար Ինկա մե դղեսաց չէ ամչնեպլի ուս համաս համադամիանս ագուս սակամոտ դիդի ագրեսիա։ Թուք իր ամի առասցորի դա ծուդի մամխտարամի սխորը բաշի խոլապիս որկանիզատորատ մոգի ազրեպ տտքոյն։ Իձախի սաղաց առարսապում միսմ գոմարեով բեպսը, ատիմ ռով բեպսը դա ասխուզ գեպաշի միցեմ էպսը, ուտով դուքենի օրգանիզատորովիտ ռաղացեպի մողթա, էս դղեսաց էս ասամարդլոս խտոմարոմոսիցիս Ասետ դղեշի միցերս մեծ խորեմ, այդ առոր եմ դանիպրով։ Ամ պրոցես տա մոսամարդլս ուտխեքիտ է, ոտրով որոս շեմով ու ինգավով ձալիան խոտով կարգատ կաղուչխիկած չանդա նագանի արքոնդես թանով։ Այ մաս կուկ առաջա ալբատ նամդիլաս նանախ։ Այս մոյի խոնակ է դեղաց մագալիտո ինգամ թու շույդիտ խույա սոլա մուրդալոսո, մեզ շելիպած խրատ խույա մեսրոլոսո, իմի տոմրոմ դղեմ դիակուս չմի ինտարեսիր ոգործ մամակացիս։ Այ ես արիս մեգոբրեբոյի սապտխեր, ազեց մեղ ծերդի, դար ազեց մեղ սավուբրովդի, թելի ամպերիոդիս գանմալովաշիր, ազեց ուպրոսորետ արուս սավուբրովդի, իմի տոմրով գամգոնի լիստորիազ է, ունդա մեսավուբրարաց, պրոքուրորս ռոմելմը տամի դաստուրարով խվալվե մի մարդավս դատգեն իլպաս խվալվե գամոյիտ աստա մի մարդավս ասամարդոս եկսպերտիզիս դանիչնիս թավոբազ է, կատակվանիս թավոբազ է, կեպատանով սեկյատրովլի եկսպերտիզիս դե կոմպետենտուր եքիմ էբի, դակ էտիլի իզոլի ռեպուլի, դացասաբուլ է բա, իզոլի ռեպուլի պսիքիատրուլի, դացասաբուլ է բա, սադաց կոնկետումը ամի սպեցիալիստը ադամիան ունդադոս դասկունարով, ես ադամիանի արյարի սաշիշի ադամադամիաս գամոցովիս պերսպեկտիվ աղտամ, խոտ ամի շեմ դեկա ադամադամիաս պերսպեկտիվ ա մարդլադիվորատ գամովի դես տավիս ուպլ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  Ինգասկանդուկ իդարսին։ Այս միս մեղ ուղլ ես, թարոմ էլից։ Այ մեգոբրեբով մապատի ետ